თუ ეს ვიდეო ამოგიხდა, ძალიან დიდი შანსია, რომ დაკლების შემდეგ ისევ მოიმატე. აი 5 მიზეზი თუ რატომ მოხდა ეს. პირველი, როგორც არ უნდა იცავდე კვებას, თუ შენ საერთოდ არ მოძრაობ, დამიჯერე, ძალიან დიდი რისკია, რომ ისევ მოიმატებ. მეორე, მიირთმევ ძალიან ცოტა ხილბოსტნეულს, რაც შეიცავს ბევრ ვიტამინს და მინერალს და ასევე უჯრედის, რომელიც წვავს კალორიებს. მესამე, არ გძინავ სრულყოფილად. ძილი ხო საერთოდ ნომერ პირველი ცხიმის წვის მეთოდია. მეოთხე, სვამ ცოტა წყალს. აქ საუბარი ზედმეტია, რადგან მთლიანად თითქმის წყლისგან შევდგებით. და მეხუთე, არასათანადოდ აფასებ კვების გავლენას ჯანმრთელობაზე. სწორი კვება რატომღაც უმეტესობისთვის უდრის წონის დაკლებას და არა ჯანმრთელობას. როგორ დავიკელი 30 კილო 5 თვეში დიეტების, გრამების, კალორიების თulis და საყვარელ კერძებზე უარის თქმის გარეშე. ხუთშაბათ საღამოს 9 საათზე ჩატარდება უფასო ვებინარი თემაზე 3 ნაბიჯი საოცნებო და ჯანსაღი სხეულის მისაღწევად. ეს უფასო ვებინარი ჩატარდება Telegram Live-ში. Telegram-ის ლინკი პროფილის აღწერაშია. გელოდები ხუთშაბათს 9 საათზე.